Dualuri განათლება, ახალი პროგრამა პროფესიული განათლების სფეროში დასაქმებულებისთვის. Გერმანული მოდელი, რომელიც ბათუმში გამართულ კონფერენციაზე განიხილეს, საქართველოში მიმდინარე წლის შემოდგომიდან დაინერგება. Ახალი პროგრამა საგანმანათლებლო და კერძო სექტორის თანამშრომლობას ითვალისწინებს. Კადრების მომზადების პროცესში დამსაქმებელიც იქნება ჩართული. Კერძო და საჯარო სტრუქტურების, დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლებსა და ექსპერტებს პროექტი საქართველოს განათლების მინისტრმა გააცნო. Თამარ სანიკიძემ ყურადღება სიახლოვეს დანერგვის მნიშვნელობაზე გააკეთა. Ტურიზმის სფეროში დასაქმებელთა რაოდენობა ნელ-ნელა იმატებს და შესაბამისად ჩდება ბაზარზე მოთხოვნა ხარისხი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში და ტურიზმის სხვადასხვა სპეციფიური მიმართულებები. დღეს შეგვეძლია ჩვენ რომ უკვე გავაკეთოთ იდენტიფიკაცია ასეთ მიმართულებისა, გავაკეთოთ იდენტიფიკაცია შემდგომი პარტნიორებისა, რომელიც განათლების ფარგლებში უზრუნველყოფენ საწარმოო პრაქტიკას.